დღეს ჩვენ ველოდით ministris მოსვლას პარლამენტში, ქალბატონმა მოადგილემ ბრძანა, რომ ფორს მაჟორულ სიტუაციასთან გვაქვს საქმე და საღამოს ალბათ საინფორმაციო საშუალებებით შევიტყოთ, რა არის ასეთი ფორს მაჟორული სიტუაცია, როდესაც ministri ვერ მოდის პარლამენტში და მიუხედავად შეთანხმებისა არ ღებს ამ შეთანხმებას. რაც შეეხება შეკითხვებს, იუსტიციის ministris მოადგილემ გირგვლიანის საქმესთან დაკავშირებით თქვა, რომ ეს იყო უბედური შემთხვევა. მე არ მეგონა თუკი დამჭირდებოდა ამ პარლამენტში ხაზგასმა და შეხსენება იმისა, რომ ამ მოვლენაზე არის სასამართლო გადაწყვეტილება უკვე არსებობს და ეს არის კრიმინალი, რომელშიც მონაწილეობდნენ და მკვლელობა, რომელშიც მონაწილეობდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები. ეს არ არის უბედური შემთხვევა და სწორედ ამიტომაც არის ეს აქტუალური საზოგადოებისთვის და იქნება ბოლომდე, სანამ ყველა დამნაშავე საკადრისად არ იქნება დაჯილდოვებული. ამიტომ გთხოვ დააზუსტოთ, რა არის ეს წინასწარი სამოქმედო გეგმა? ის, რომ ადამიანებს, რომლებიც მკვლელობის გამო იყვნენ ციხეში ჩასმულები, თავიანთი დრო ვადაც კი არ მოახდევინეს და გამოუშვეს იმაზე ადრე, მაშინ როდესაც 35 ლარის ქურდობის გამო 65 წლის პენსიონერი მამაკაცი 7 წლიან საჯელს იხდის ციხესაპატიმროში? შემდეგ კითხვა უკავშირდება ხაშურის პოლიციის განყოფილებაში სოლომონ ქიმერიძის გარდაცვალების ფაქტს. ministris მოადგილემ ბრძანა, რომ თუკი ეს საკითხი ბოლომდე არ იქნება გამოძიებული, ეს კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენებს ყველა რეფორმას და ასე შემდეგ. კითხვის ნიშნის ქვეშ ეს რეფორმები არა მხოლოდ ამ ფაქტის, მაგრამ კონკრეტულად ამ ფაქტის გამო უკვე დგას. და არა მხოლოდ ამის გამო, იმიტომ ამბობთ, რომ სწორედ სახალხო დამცველის ბოლო წლების მოხსენებებში, გაეროს სპეციალური წარმომადგენლის მოხსენებაში, Human Rights Watch-ის მოხსენებებში მითითებული არის სხვა არაერთი ფაქტი იმის თაობაზე, რომ დაპატიმრების დროს ხდება ძალის გადამეტებული გამოყენება და არა მხოლოდ დაკავების დროს, არამედ უკვე დაკავებულ ადამიანებს, ბორკილებ დადებულ ადამიანებს და მათ შორის წინსარი დაკავების საკანში როგორ უსორდებიან, როგორ ცემენ და ფიზიკურ შეურაცხყოფას როგორ აყენებენ და ამის მაგალითები არის მოყვანილი სწორედ არა მხოლოდ სახალხო დამცველის მოხსენებებში, არამედ სხვა საერთაშორისო უფლებადამცველი ორგანიზაციების მოხსენებებში. ამიტომ გთხოვთ განგვიმარტოთ და გვითხრათ არა მხოლოდ ქიმერიძის საქმეზე, არამედ სახალხო დამცველის მიერ მოყვანილ ფაქტებთან დაკავშირებით, იქნა თუ არა აღძრული სისხლის სამართლის საქმეები და რამდენი პოლიციელი იქნა დაჟილი და იხდის საჟელს ციხესაპატიმროებში იმის გამო, რომ არ ხვევენ კანონს და უკვე დაპატიმრებულ ადამიანებზე ახდენენ ფიზიკურ ზეწოლას და ზემოქმედებას. და სწორედ ამ თემის გაგრძელება არის მდგომარეობა, რომელიც უკავშირდება დროებითი დაკავების საკნებში ადამიანების პირობებს, იმ პირობებს, რომელზეც დღეს აქ თქვენ ტრაბახობ და გვაჩვენებთ თქვენს პროექტებს, შუშის პოლიციის შენობებს, იუსტიციის სახლებს. ეს კარგია, მაგრამ ყველა შენობა და მთელი ეს სისტემა ადამიანის უფლებების დაცვისკენ უნდა იყოს მიმართული და ერთი პოლიციის სახლის შენებლობის ფულით შესაძლებელი იქნებოდა ყველა იმ საკნის გარემონტება, სადაც ადამიანები თვეების განმავლობაში